შეიცვალა შეტევის მიმართულება, კარგი პასი! შესანიშნავი მოქმედება! საჯარიმოში გიორგი ჩაკვეტაძე და ჩაწოდება არ გამოვიდა, რეებს აკეთებს გიორგი ჩაკვეტაძე. წინვალია საქართველოს ნაკრების შეტევი. იყო ჩაკვეტაძემ. ერთი მოძრაობით გააქრო მოედნი და ყაზახი ფეხბურთელი, შესანიშნავი მოძრაობა. ერთი მცველი მის წინააღმდეგ შევიდა საჯარიმოში გიორგი ჩაკვეტაძე, ცენტრისკენ წაიყო, ერთი წრუ მოძრაობა, მეორე დარტყა და გადარჩა ყაზახეთის ნაკრები. ძალიან ძლიერი დარტყმა რიკოშეტი და კუთხური იქნება. ერთი მცველი ჩამოიტოვა გიორგი ჩაკვეტაძემ სწრაფად გადადის კატოგის ნაკრებაზე. ზუსტად და შეაჩნია გიორგი მერებაშვილი კვეკვესკირი გაითამაშა ბურთი კანკავასთან, ჩაწოდება აღარ გამოუვიდა საქართველოს ნაკრების კაპიტანს ჩაკვეტაძე. ძალიან გაუჭირდა ჩაკვეტაძის წინააღმდეგ, შესანიშნავი გადაცემა. მერაბაშვილი კარგი წრუ მოძრაობა, მეორე ჩაწოდება და კიდევ ერთი კუთხური. კარგი პასი ჩაკვეტაძეზე, აბა გიორგი რას იზამს, ნახოთ. გაიგდო ბურთი რა.